ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულოდ ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. სარგებლობ თუ არა საყოველთაო დაზღვევით. სამხრეთის კარიბჭე მოქალაქეები გამოკითხა. რომელი წამალის დამჭირვები არასოდეს არ მომხდარა იმ პრეპარატის ანაზღაურება. აქედან გამომდინარე, ავსარგებლობ საყოველთაო დაზღვევით. ვერ გამოგვიყენები ეგ დაზღვევა. ჩინო დაზღვევა მაქვს. დავსარგებლობ მაგითი და. არ დამჭირებია და არ მისარგებლია. არ მისარგებლია. საყოველთაო დაზღვევით არ მისარგებლია არასოდეს. არ დამჭირებია და ეგ.